ისთვის და ძალიან დიდი მადლობა ამ საკითხით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ დღეს ალბათ მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ძალიან ბევრი საინტერესო, მნიშვნელოვანი, შეიძლება ითქვას გადამწყვეტი საერთო მნიშვნელობის მქონე საკითხი და პროცესი მიმდინარეობს, მართლმსაჯულება და სასამართლოებში მიმდინარე პროცესები არის ჩემი აზრით ამ ამბებში ერთ-ერთი ყველაზე გამოსარჩევი და მნიშვნელოვანი, ფუნდამენტური მნიშვნელობის. სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ თუკი პოლიტიკურ ველში რაღაცები არ არის მკაფიო, რაღაცები არის, ვთქვათ, რელატიური, სასამართლოებში ვხედავთ ცალსახა უსამართლობის მაგალითებს, ცალსახა უკანონობის მაგალითებს, რომლის შემოქმედებიც არიან სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები, ხო, იქნება ეს პროკურატურა, შინაგანსაკუთრების სამინისტრო თუ სასამართლო და შეიძლება ითქვას, რომ სასამართლო დარბაზები ვეღარ იტევს იმ უსამართლობას, რომელიც მთელი ეს პერიოდი, მთელი ეს თვეებია მეთოდურად, ფუნდამენტურად, სისტემურად ხორციელდება მართლმსაჯულების სახელით სასამართლო დარბაზებში და სწორედ ამიტომ აი ამ დაუტეველი უსამართლობის შესანახავად, დასაფარავად მიიღო საბოლოო ჯამში ხელისუფლება მის გადაწყვეტილება, რაც მიიღო, როდესაც შეზღუდა, აკრძალა სასამართლო დარბაზებში და არა მხოლოდ უშუალოდ სხდომის დარბაზებში, არამედ მათ შორის დერეფნებში და ეზოებშიც კი, სასამართლო ეზოებშიც კი ჟურნალისტების მხრიდან ფოტო-ვიდეო გადაღება, ხო? ნორმალურ ვითარებაში ეს ცხადია აბსოლუტურად გაუგებარი, გაუსაბუთებელი გადაწყვეტილება იქნებოდა, მაგრამ იმ ტენდენციების ფონზე, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, ცხადია ეს ლოგიკური გადაწყვეტა არის ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ როდესაც უკვე სასამართლო მართლმსაჯულების სისტემა მოჩვენებითადაც კი აღარ ცდილობს, რომ დაიცვას კანონის მოთხოვნები, სამართლიანობის ბაზისური პრინციპები და ღიად უსამართლო კანონსაწინააღმდეგო გადაწყვეტილებებს იღებს, ბუნებრივი არის, რომ ზიანის შემცირების მიზნით პოლიტიკურად უფრო მიზანშეწონილი არის, რომ ასეთი გადაწყვეტილებები, რაც უფრო გადაწყვეტილებები შეუმჩნეველი დარჩეს მართლ საზოგადოებისთვის, ხო? გურამ, აი წინა კვირაში ქართული ოცნების დეპუტატები იყვნენ ხელმისაწვდომები ამ თემაზე საპასუხოდ და არ მახსოვს ერთ-ერთი დეპუტატი ამბობდა ზუსტად რომელი, რომ აი რაღაც თუ ვსწრები ხო არ მინდა რომ არასწორად თქვა გვარი, ამბობდა რომ აი როგორც შეერთებულ შტატებში არის თქვა სასამართლოებში რომ ხატავენ და ასე აღწერენ პროცესს, აი ამ პროცესისკენ მივდივართო და თორსტები მათიკაშვილი საუბრობდა ამის შესახებ და ნუ გიკვირთ პირიქით რაღაც ეს რიტორიკა აქვს ხო ოცნებას რომ აი ევროსტანდარტს უახლოვდებით ამერიკულ სტანდარტს წინ რაღაც სხვა ტიპის რეალობაზე ლაპარაკობენ ისინი. აი რა არის აქ მთავარი სხვაობა და რა უნდა იცოდეს აუცილებლად საზოგადოებამ? აი რატო უნდა იყოს მათთვის ეს უკიდურესად მტკივნეული საკითხი, რომ შეუძლებელია ჟურნალისტმა მოკიდოს ახლა ხელი ოპერატორს, კამერას, შტატივს, შევიდეს სასამართლოში და აი მოკლე პერიოდში აღწეროს იქ არსებული სურათი. ცინიკური არის, ეს არ არის მხოლოდ რიტორიკული, ეს ცინიკურიც არის ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან მსგავსი შეფასებები, როდესაც თითქოს ამ გადაწყვეტილებას ფუთავენ ის, რომ პირიქით ჩვენ უფრო მეტად გვახლოვდებით დასავლურ დემოკრატიულ მართლმსაჯულების სისტემებს, ხო? შეერთებულ შტატებში შესაძლოა ზოგიერთ საქმეში, ზოგიერთ შტატში რაღაც ტიპის საკანონმდებლო შეზღუდვები იყოს ნამდვილად კანონმდებლობით პროცესების ვიდეო გადაღებასთან დაკავშირებით, მაგრამ ცხადია შედარება უბრალოდ არარელევანტური და შეუძლებელი არის, ხო? იმიტომ რომ შეერთებულ შტატებში სასამართლო არის თავისუფალი პოლიტიკური გავლენებისგან, ხო? იქ ფუნდამენტური ნდობის კრიზისი არ არსებობს მართლმსაჯულების სისტემის მიმართ. სხვა რო არაფერი გადაწყვეტილებები არის საჯარო ბოლო-ბოლო და რაღაც სხვადასხვა ტიპის მექანიზმებით, ეს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი დაკმაყოფილებული არის ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში. ის, რასაც საქართველოში ვხედავთ, პირიქით, ეს არის სისტემური დახურულება, სისტემური გაუმჭვირვალობა, ხო? ჩვენთან აბსოლუტურად გაუმჭვირვალე კრიტერიუმებით და გადაწყვეტილების ლოგიკით ინიშნებიან მოსამართლეები თანამდებობებზე. დაწინაურდებიან შემდეგ ისინი უფრო კარგ პოზიციებზე, ინიშნებიან მაღალ ადმინისტრაციულ პოზიციებზე. დაუსაბუთებელი, საფუძვლო და ეხლა უკვე დახურული პროცედურებით იღებენ გადაწყვეტილებებს და შემდგომ ეს გადაწყვეტილებები საჯაროც კი არ არის, ხო? მას შემდეგ რაც აი ესეთი პროცედურებით მიიღებენ, ჩვენ მაგალითად
რომ მოვიძიოთ და გუშინწინდელი გადაწყვეტილების წაკითხვა მოვინდომოთ, არავინ ამის უფლებას არ მოგცემს. ამიტომაც ეს პირიქით ეს არის სისტემური მეთოდური დახურულობისკენ მიმავალი გზა. და ასევე სიმბოლური არის და ნიშანდობლივი იმის აღნიშვნაც, რომ თავის დროზე ეს არ არის ქართული ოცნების ნოუ-ჰაუ რეალურად, თავის დროზე მისმა წინამორბედმა, წინა ხელისუფლებამაც მას შემდეგ შეზღუდა არსებითად ჟურნალისტების საქმიანობა სასამართლოებში, მათ შორის ვიდეო გადაღება სასამართლო დარბაზებში, რაც სანდრო გირგვლიანის საქმეზე საზოგადოებას ჰქონდა ძალიან კაფიო, დიდი უკმაყოფილება, ხო? იგივე გზას იმეორებს ახლა ხელისუფლება, როდესაც ფუნდამენტურ არსებით უსამართლობებზე საზოგადოებას აქვს კაფიო რეაქცია, აი ამის დასახშობა, როგორ თქვა, შესაჩერებლად ამ უკმაყოფილების, ცდილობს რომ უბრალოდ საზოგადოებამ აღარ იცოდეს სასამართლო დარბაზებში რა ხდება. ამიტომაც ხო ცხადია შეიძლება მეტი ძალისხმევა ვიწევდეს უკვე ჟურნალისტებს თუ უფლებადამცველებს და იურისტებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ აი ამ შეზღუდვების მიუხედავად შეუძლოთ მოახერხოთ საზოგადოების სწორად ინფორმირება იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება დღეს სასამართლო დარბაზებში. დიდი მადლობა გურამ დაგემშვიდობები, გურამ იმნაძე საუბრობდა დღის ამბების პირდაპირ ეთერში.